გორში დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერების მონაწილეობით მარტოხელა მებრძოლის კურსი დასრულდა. კურსის გამოშვების ცერემონია მუხროვანში სპეციალური ოპერაციების სარდლობის ბაზაზე გაიმართა. წვრთნები 26 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მის მიზანს ინდივიდუალურ დონეზე მებრძოლებისთვის საჭირო უნარ-ჩვევების გამომუშავება წარმოადგენდა, რაც მომავალ ოფიცრებს სხვადასხვა პირობებში თვით გადარჩენისა და ბრძოლის უნარიანობის შენარჩუნებაში დაეხმარება. კურსის განმავლობაში მსმენელებმა საცეცხლე, ტაქტიკური, სამთო, აერომობილური, სამედიცინო, ტოპოგრაფიული მომზადება გაიარეს და თვით გადარჩენის, მდინარის გადალახვის, სამალავების მოწყობის პრაქტიკული სავარჯიშოები განახორციელეს. ეს ერთულებები იყო, მაგრამ ყველა თანადგომით, გვერდშედგომით შევძელეთ, რომ ეს ერთულებები დაგვეძლია, გავიარეთ სხვადასხვა დისციპლინები. ამ ყველაფერმა მოგცა ის, რომ ყველამ წარმატებით დავასრულეთ და ყველა იუნკერი უფრო სხვა ენერგიით წავიდა ამ კურსიდან. წარმატებით დავასრულეთ მარტოხელა მებრძოლის კურსი, რომელიც საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ძალიან კარგი ინსტრუქტორების დახმარებით სასიამოვნოდ ჩაიარა ამ ერთმა თვემ. ამ მოკლებადაში ძალიან ბევრი კარგი ინფორმაცია მივიღეთ, ასევე პრაქტიკაში გამოვცადეთ ბევრი მნიშვნელოვანი დისციპლინა, რასაც მომავალში აუცილებლად გამოვიყენებთ მე და ჩემი თანამებრძოლები ჩვენს პირად კარიერაში. იუნკერთა სასწავლო ბატალიონის იუნკერთა პირველი კურსის იუნკერებმა სავალე პირობებში მინიმალური რესურსების გამოყენებით გაიარეს მარტოხელა მებრძოლის კურსი, რაც მათ დაეხმარებათ ბრძოლის უნარიანობის შენარჩუნებაში.